კვადრატის 4 კუთხის მდებარეობებია, წვერო უფრო სწორი იქნება და 1 და 8, 7 და 8, 1 და 2 და 7 და 2. დაიტანეთ კვადრატის კუთხეები ქვემოთ მოცემულ საკოორდინატო სიბრტყეზე და მეტი არც არაფერს გვეუბნებიან ჯერჯერობით. Ну, წვეროები უნდა დავიტანოთ რეალურად, ესენი წვეროები უფრო. მართალია წვერო კუთხესთანაა, მაგრამ მაინც. მოდი დავიტანოთ. ახლა რას მეუბნება ეს 1 8? 1 8 მეუბნება, რომ ერთ-ერთი კონკრეტული წერტილის კოორდინატები არის 1 და 8, x ღერძზე და y ღერძზე. ანუ 0 0 და რომ დაიწყოო, x ღერძზე უნდა გადაადგილდე 1-ით მარჯვნივო და y ღერძზე უნდა წახვიდე 8-ით ზემოთ. ანუ 1 და 8 არის აი ეს. მართლაც ჰორიზონტალურად რომ გაავლო მონაკვეთი ღერძისკენ, y ღერძისკენ, მიიღებ აი ამ წერტილის y კოორდინატს 8-ს, აი ესე რომ გაავლო ჰორიზონტალურად ხაზი და ვერტიკალურად რომ ჩამოუსვა ხაზი x ღერძზე, მიიღებ რომ კოორდინატი არის x კოორდინატი არის 1. შემდეგ 7 8. 7 8 არის ესე იგი 0 0 დან 7-ით მარჯვნივ და 8-ით ზემოთ. ან სხვაგვარად შეგვიძლია პირდაპირ მოუძებნოთ ხოლმე წერტილი, რომლის x კოორდინატია 7, ანუ აი ეს x კოორდინატი არის ამ წერტილის 7 და y კოორდინატი ამ წერტილის არის 8. შემდეგ 1 და 2, ესე იგი 1 2, ანუ x ღერძზე 1 და y ღერძზე 2 და ბოლო წერტილი არის 7 და 2, ანუ x ღერძზე 7, y x კოორდინატი გამოდის 7 და y კოორდინატი გამოდის 2. ესე იგი ეს არის ჩვენი კვადრატის წვეროები. ახლა რა სიგრძისაა კვადრატის ყოველი გვერდი? ნებისმიერ ორ წერტილს შორის თუ ვიპოვე აქ მანძილი, ნუ არა, ნებისმიერ ორ წერტილს შორის არა, ეგრეც არა, იმიტომ რომ დიაგონალებით შეიძლება იყოს. აი ამ ორ წერტილს შორის თუ ვიპოვე მაგალითად მანძილი, ან ამ ორ წერტილს შორის, ან ამ ორ წერტილს შორის და ან ამ ორ წერტილს შორის. ანუ ერთმანეთის მოსაზღვრე მონაკვეთებს კი არა, ერთმანეთის მოსაზღვრე წვეროებს შორის თუ ვიპოვე მე მანძილი, ეგ იქნება კვადრატის გვერდი. რადგან კვადრატის 4 გვერდი ერთმანეთის ტოლია, საკმარისია 1 გვერდი ვიპოვო, რომ პასუხი მექნება უკვე ყველა გვერდის სიგრძე მეცოდინება. ამიტომ მოდი ავდგეთ და ვთქვათ აი ამ წერტილსა და ამ წერტილს შორის ვიპოვოთ მანძილი. ახლა რადგან ორივეს y კოორდინატი არის თანაბარი, ანუ ორივეს y კოორდინატი არის 2, მაგას შორის განსხვავება არის მარტო x კოორდინატში, ხო? x-ის კოორდინატში. ამიტომ მოდი ვნახოთ, როგორ განსხვავდება ამათი x კოორდინატები და ამათ x კოორდინატებს შორის სხვაობა იქნება ამათ შორის მანძილი. და ამათ შორის მანძილი იქნება ზუსტად მონაკვეთის სიგრძე. ახლა, ამ წერტილის x კოორდინატია 7, ამ წერტილის x კოორდინატია 1, 7-ს გამოკლებული 1 არის 6, ანუ წესით და რიგით ამათ შორის მანძილი არის 6, ანუ კვადრატის გვერდი ყოფილა 6. მეორენაირად შემიძლია შევამოწმო ასე. ამ წერტილიდან მოდი რამდენი ნაბიჯი უნდა გადავდგა, ანუ რამდენი ერთეული უნდა გავიარო, რომ მოხდე ამ წერტილში. მოდი ნახოთ. 1, 2, 3, 4, 5 და 6. მართლაც 6. და რადგან 1 გვერდი არის 6, ყველა გვერდი, ოი, ყველა გვერდი იქნება 6.